Moraluri terrori, ipotekarebis suicidamde miqvanam transparentebit, ipotekuris esxabit dazarelebulebi irebi dges mtavrobis saxlis cin kidev ertkhel sheikrebden. Isini tsdilobden gaerkvia tu ra shedegi moqva Archil Khabadzestan ori kuiris cin gamartul shekhvadras mati ganmartebit im danapirebis shesasrulebla rats Khabadzisgan miiges am dromde konkretuli nabijebi ar gadadgmula. Mogvenebit arasamtavrobo organizatsiis tsevrma aktsis monatsileta motkhovna aqaris mtavrobis aparatis upros gaatsno. Shekhvadris shemdeg David Peridzem ganitskhada rom mtavrobis aparatshi ipotekuris Habit Tazarele Bulletan, Morigi Shekhvadra, Momdevno Kuiris, Paraskev Shedgeba, said that's not concrete ugegmeps gaatsnoben. Baton Archilton Shekhvadris shemdeg gavida ori kvida. Velodebudit pasuxs ra moxta gadaikheda chveni siebi shedga komisia. Როგორ მიდის საქმე, მაგრამ არაფერი ჯერ ინფორმაცია არ აქვს. ამიტომ მოვედით რომ გავიგოთ ინფორმაცია რა ხდება, რა მოგვევლის და როგორ იქნება ჩვენი საქმე პირველ რიგში. ნელა-ნელა ასე კუსნაბიჯებით, მაგრამ ყველა ოჯახი რჩება თანდათან ქუჩაში, ღიაცის ქვეშ, უსახკაროდ, გაუბედურებულ, ამას ხო უნდა დაესვას როგორ მიწერწილი. შეხვედრაზე ვიყავი მთავრობის აპარატის უფროსთან ბატონ რუსლან ქორიძესთან, ჩვენ არაერთ საკითხთან დაკავშირებით ვისაუბრეთ. ბატონ რუსლან ქორიძემ ბრძანა რომ შემდეგ პარასკევს შედგება გაფართოებული შეხვედრა, სადაც უშუალოდ უპასუხებენ კითხვებზე, თუ რა კატეგორიის იპოთეკით დაზარალებულებზე მოხდება დახმარება. მთავრობის ხელმძღვანელთან იყო ორი კვირის წინ თუ 10 დღის უკან შეხვედრა, ეს დროში გაიწელა. ახლა აპარატის უპროსმა დაგვიდა რომ ანუ იქით აპარასკევს ორი კვირის შემდეგ თუ 10 დღის შემდეგ ისე მოხდება შეხვედრა და უკვე კონკრეტული პასუხი გვეცოდინება იმისა, რაც გჭირდება და იმას, რისთვისაც ბრძოლობთ ამდენი ხანი. ანუ ჩვენთვის მისაღებია თუკი შეხვდება და დადებით პასუხს გამოვიტანთ, შედეგიანი იქნება ეს შეხვედრა.